სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა ყოველწლიური ანგარიში პერსონალური მონაცემების დამუშავებასთან დაკავშირებით საქართველოს პარლამენტს წარუდგინა. რამდენიმე მიმართულება გაერთიანებული ამ დოკუმენტში, რომლის განხილვაც საკანონმდებლო ორგანოში უნდა შედგეს, თუმცა იქამდე ერთ კონკრეტულ მიმართულებაზე, საფინანსო სექტორში პერსონალური მონაცემების დამუშავებაზე საქმიანდელას ეთერში ვიწყებთ საუბარს. მითუმეტეს ამ სფეროში COVID-მა მნიშვნელოვანი ცვლილებები გამოიწვია და მომხმარებლებიც და ბიზნესებიც ონლაინ სივრცესთან კიდევ უფრო მეტად დააკავშირა. განახლებული რისკების თუ რეალობის გათვალისწინებით 2020 წელს საფინანსო სექტორში მონაცემთა დამუშავების კანონიერებაზე ზედამხედველობა საქმიანობის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება იყო თავად სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურისათვის და როგორი არის შედეგები ამას სტუმარი დეტალურად გვეტყვის არჩილ ჯავალიძე სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის კერძო სექტორის ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე შემოგვიერთდა სტუდიაში არჩილ მოგესალმებით მადლობა ვთქვით რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად პირველ რიგში რით იყო გამორჩეულა განსაკუთრებული 2020 წელი თქვენთვის როგორც დასაკვირდა რატომ გადაწყვეტ რომ უფრო მეტი ფოკუსი უნდა ყოფილიყო, ნუ იმის გათვალისწინებით, რომ ყველანი ვიყავით პრინციპში კომპიუტერებზე მიჯაჭვლები, ერთის ხომ გასაგებია, მაგრამ თქვენს შემთხვევაში რა შეიცვალა? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს. მადლობა მომწერებისთვის. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ 2020 წელი ჩვენთვისაც იყო ნამდვილად გამორჩეული, გამომდინარე იქიდან, რომ პანდემიამ ახალი რეალობა გააჩინა, მათ შორის მონაცემების დამუშავების მიმართულებითაც, იქნება ეს მაგალითისთვის ჩანდაცვის სექტორში მონაცემების დამუშავება თუ დისტანციური სწავლების პროცესში, ასევე სხვადასხვა მაღაზიები გადავიდნენ ონლაინ მომსახურებაზე, შესაბამისად ამ ახალმა რეალობამ გააჩინა ახალი მიდგომების გაჩენის შესაძლებლობა. გამომდინარე აქედან ჩვენთვის სამსახურისთვის, როგორც ზედამხედველი ორგანოსთვის უფრო მეტად ეს პროცესები გახადა მნიშვნელოვანი, ვინაიდან არ მომხდარიყო მონაცემების არასათანადო დამუშავება და არ დარღვეულიყო შესაბამისად მომხმარებელთა უფლებები. როგორი იყო შედეგები? რა გამოიკვეთა? სად არის ყველაზე მეტი ხარვეზი? სად არის სუსტი წერტილები და უკავშირდება თუ არა ეს სიძლიერეს კომპანიას? ეს ანუ ყურადღების მიქცევის ნაწილია მხოლოდ თუ ინფრასტრუქტურის გამართვისათვის უფრო ძვირადღირებული ტექნოლოგიები სჭირდებათ? აი რა სხვაობა დაინახეთ ამ წელს? კი ბატონო, ამ კუთხით რა თქმა უნდა კომპანიებს მოუწიათ გარკვეული ორგანიზაციული საკითხები შეეცვალათ და მათ შორის თქვენ სწორად აღნიშნეთ ტექნიკური კუთხითაც მოუწიათ ინფრასტრუქტურის განახლება. ხაზგასმით მაგალითად შეგვიძლია ვახსენოთ სხვადასხვა დაწესებულება, რომელიც თერმოსკრინინგის საშუალებით ახორციელებს მაგალითად მონაცემების დამუშავებას. ეს არის სპეციალური ტექნიკური საშუალებები, რომელიც შემსვლელ პირებს მაგალითად უზომავს სიცხეს. შესაბამისად კომპანიებს მოუწიათ გარკვეული ცვლილებების მიღება, მათ შორის ტექნიკური კუთხითაც, მათ შორის უსაფრთხოების კუთხითაც, რომ ეს შეგროვებული მონაცემები დაეცვათ და არ გამხდარიყო მესამე პირებისთვის ხელმისაწვდომი და ამ კუთხით რა თქმა უნდა გაიზარდა და მათი პასუხისმგებლობა უშუალოდ მოქალაქეების კუთხითაც. მომხმარებლების მხრიდან რამდენად ექცევა ამ ყველაფერს? ყურადღება მომართვიანობა თუ იყო ამ საკითხებზე, თუ თქვენ უბრალოდ აკვირდებით ამ პროცესებს და უყურებთ როგორ მიდის იგივე მონაცემების შემდეგ გადამუშავება, მათი განადგურება თუ ის აღარ არის საჭირო და ასე შემდეგ. აი ეს პროცესი როგორ არის სამართლებრივად? აქ შეგვიძლია გამოვყოთ ორი მომენტი. ერთი არის, როცა სამსახური რეაგირებას ახდენს კონკრეტულ მომართვიანობაზე, მათ შორის განცხადებებზე, შეტყობინებებზე და ამ კუთხით მუდმივად მზარდი არის სამსახური ისადმი მომართვიანობა და მეორე არის ის აქტივობები, რასაც სამსახური პრევენციული მიზნებიდან გამომდინარე ახორციელებს. ჩვენ ყველა თანხმდებით, რომ ცნობიერების ამაღლების გარეშე თუ მოქალაქეს არ ექნება ინფორმაცია თავისი უფლებების შესახებ, თუ კომპანიას არ ექნება გათვალისწინებული ის ვალდებულებები, რაც რეალურად მას გააჩნია კანონიდან გამომდინარე, რთული იქნება ამ პროცესში სათანადოდ მოხდეს მონაცემების დამუშავება. სწორედ ამ ორი მიმართულებით ახორციელებს სამსახური მთავარ ფუნქციას, რაც წარმოადგენს, რომ მათ შორის სამუშაო ჯგუფებთან, კომპანიებთან მუდმივად გვაქვს შეხვედრები, ასევე გვქონდა რეგიონული შეხვედრები მოქალაქეებთან, რომ ერთის მხრივ მივაწოდოთ ის დაიდენტიფიცირებული პრობლემები, რაც ჩვენი საქმიანობის პროცესში გამოიკვეთება და მეორეს მხრივ მოვისმინოთ მათგან ის გამოწვევები და ის პრობლემები, რაც რეალურად ამ პროცესებს ახლავს თან. საფინანსო თქვათ მიმართულებისგან განსხვავებით, თქვენ ახსენეთ, აი მაღაზიის შესვლისას ტემპერატურული თქვათ მონაცემების შეგროვება და ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ეს ის მომენტი, რომელზეც ალბათ არც გაუმახულები არავის ყურადღება და შეიძლება თავად კომპანიებიც, ანუ ის სივრცეების, ვინც ამ რესურსს იყენებენ, ამ დრომდე ამ რეალობის წინაშე არ დამდგრან. აი აქ რა გაიდლაინი მოქმედებს, როგორ ხდება ამ მონაცემების შემდეგ დამუშავება, შენახვა, გადაცემა და ასე შემდეგ და როცა ინფორმირებულებაზე ვსაუბრობთ, არა მხოლოდ კლიენტი არის ამ შემთხვევაში შესაძლოა ინფორმაციის ნაკლებობის წინაშე, არამედ თავად კომპანია.
კომპანიებით. აი აქ რა სამუშაოები ჩატარდა, თქვენი მხრიდან იყო თუ არა ამაზე აქცენტი, თუ თქვენ შემოწმებას აკეთებდით მხოლოდ და როგორი იყო მათი უკუ რეაქცია, როგორ მუშაობდნენ ამ ნაწილში? ამ მიმართულებით აი როგორც თქვი სამსახურმა გარკვეული აქტივობები განახორციელა, რაც ერთი წყვილი ცნობიერების ამაღლებასაც უსვავდა ხაზს. ჩვენი მხრიდან იქნა გარკვეული რეკომენდაციები შემუშავებული, რომელიც განთავსებული არის ჩვენს ვებ გვერდზე. რეკომენდაციების მიზანი იყო სწორედ ის, რომ ამ პროცესში მოქალაქეებს ჰქონოდათ ინფორმაცია, თუ მაგალითად რა შემთხვევაში უნდა დამუშავდეს მათი მონაცემები და შეუძლიათ თუ არა გარკვეულ დაწესებულებას უარი უთხრან, თუნდაც იგივე შენობაში შესვლისას, რომ არ გაიზომონ ტემპერატურა. გარდა ამისა ასევე შესაბამისი რეკომენდაციები გამოიცა მთავრობის, რომელიც უშუალოდ აწესრიგებდა ამ მიმართულებით, თუ როგორ უნდა მომხდარიყოთ დასაქმებული პირების ერთის მხრივ უსაფრთხოების დაცვა ჯანმრთელობის კუთხით და მეორეს მხრივ როგორ უნდა მომხდარიყო მომხმარებლების ნაწილში იმ ზომების მიღება, რაც უსაფრთხო სამუშაო გარემოს შექმნიდა ერთის მხრივ და მეორეს მხრივ მოქალაქეებს შეუქმნიდა განცდას, რომ ის სივრცე, მით უმეტეს როცა დახურულ სივრცეზე არის საუბარი, იქნებოდა უსაფრთხო მათთვის. იყო კონკრეტული მაგალითები, როცა ამ საკითხებთან დაკავშირებით რეაგირები სათქოთ მოხდენა დაგჭირდათ, ან პერსონების მხრიდან, ან კომპანიების მხრიდან მომართვიანობა დაფიქსირდა? ამ კუთხით ჰქონდა მომართვიანობა. გარდა ამისა, სამსახური უშუალოდ საკუთარი ინიციატივითაც ახორციელებს შემოწმებებს კომპანიების, ვინაიდან ეს გარკვეული სიახლე იყო ყველასთვის. სამსახურმა სწორედ ამ მიმართულებით რამდენიმე კომპანიათა დაწესებულება შეამოწმა, მათ შორის შემოწმდა უშუალოდ ეს ტექნიკური სისტემები, რომელიც ტემპერატურის კუთხით აღრიცხავდა შემსრულ პირთა ტემპერატურას, შემოწმდა რამდენად მოდიოდა კანონთა შესაბამისობაში. მათ შორის იყო შემთხვევები, როცა თქვათ ფოტოსურათის გადაღებაც კი ხდებოდა შემსრულებელი პირის და ავტომატურ რეჟიმში ხდებოდა სიცხის გაზომვა. ამ კუთხითაც გარკვეული გადაცდომებივით გამოვლინდა შესაბამისად სამსახური, გარდა იმისა, რომ რეჟი ამოიხატებოდა ეს გადაცდომა. მაგალითისთვის ხდებოდა ფოტოსურათის შენახვა, მიუხედავად იმისა, რომ პირს არ აღენიშნებოდა ტემპერატურა. შესაბამისად ამ დაწესებულებებს და კომპანიებს მიეცათ რეკომენდაცია, რომ არ იყოს საჭიროება იმ მონაცემების შენახვისა, რომელიც რეალურად მათ თავის საქმიანობის პროცესში უკვე აღარ ჭირდებოდათ და შეეძლოთ ეს ინფორმაცია წაეშალათ და შესაბამისად სამსახურმა გასცემს გავსისახის რეკომენდაცია. მეორე არის, რადგან ყველა რეაგირებს, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ფიშინგი არის საკმაოდ გაზრდილი და ჩვენ ვახსენეთ კიდეც, რომ მაშინ როცა ყველაფერი გადავიდა დისტანციურ რეჟიმზე, ჩვენი გადახდებით უფრო გაიზარდა ამ მიმართულებით. აი საბანკო და არასაბანკო ნაწილში საკმაოდ აქტიური იყო მოსახლეობა, იმიტომ რომ ყველაფერი დისტანციურ რეჟიმში ხდებოდა. ამ ნაწილში რამდენად იყო გაზრდილი 2020-ში გამოწვევები და როგორი იყო თქვენს მიერ დამუშავებულ მონაცემებში შედეგები, ანუ სად გვაქვს პრობლემები? ამ კუთხითაც გეთანხმებით, გაზრდილი იყო მომართვიანობა გამომდინარე იქიდან, რომ ბევრ კომპანიას მოუწია დაეხურა თავისი მაღაზია და შესაბამისად მხოლოდ ონლაინ გაიწია შესაბამისი პირებისთვის მომსახურება. როცა გარკვეული ინფორმაციის ონლაინ შეგროვება ხდება, თავის მხრივ ეს ზრდის გარკვეულ რისკებს. ამ კუთხითაც სამსახურმა ჩაატარა გარკვეული შემოწმებები კომპანიების, რომლებიც დისტანციურად ახდენდნენ მომსახურების გაწევას, გარკვეული პრობლემებიც გამოვლინდა. მაგალითისთვის ხდებოდა იმაზე მეტი ინფორმაციის შეგროვება, რაც რეალურად მათ ჭირდებოდათ მომსახურების გასაწევად. ასევე იყო გარკვეული შემთხვევები, მაგალითად ვებგვერდზე არ იყო განთავსებული შესაბამისი დოკუმენტები, რომელიც მომხმარებელს მისცემდა ინფორმაციას, თუ რატო ხდება მათი მონაცემების შეგროვება, თუ რა მიზნით დაამუშავებს კომპანია ამ ინფორმაციას და თქვათ როგორ მოხდება მისი შენახვა, ასევე როგორ იქნება უსაფრთხოების ზომები მიღებული და თქვათ ხო არ მოხდება ამ ინფორმაციის სხვა კომპანიისთვის გადაცემა. ამ კუთხითაც გარკვეული შემოწმები ჩატარდა, როგორც გითხარით, და ამჟამად მიმდინარეობს გარკვეულ რეკომენდაციაზე მუშაობა, რომ ამ სფეროში მომუშავე კომპანიებისთვის ხელმისაწვდომი იყოს ის დაიდენტიფიცირებული რისკები, რაც სამსახურმა გამოავლინა ამ მიმართულებით. აი სად არის უფრო მეტი რისკები? ჩვენი დამოკიდებულება მომხმარებლების ასთან, მიუხედავად იმისა, რომ სოციალურ ქსელებში კი გააქტიურებული იყო ეს ყიდვა გაყიდვის სერვისები და ერთის მხრივ ბიზნესისთვის ეს იყო ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ ჩაკეტილობის პირობებში რაღაც მინიმალური შემოსავალი ჰქონდა და მეორის მხრივ მომხმარებელსთვის ასევე ძალიან კარგი შესაძლებლობა იყო, როცა ყველაფერი ჩაკეტილიყო და საჭირო ნივთებს, პროდუქტებს ასეთი ფორმით ყიდულობდი. სად არის ყველაზე დიდი საფრთხე, როცა პატარა ასე სწრაფად გადაწყობილ კომპანიებთან გვაქვს კომუნიკაცია, თუ უფრო მსხვილ კომპანიებთან, რომლებსაც მსგავსი გამოცდილება ჰქონდა და
სისტემურად აქვთ აწყობილი, სად უფრო მეტი რისკი არის და მაგალითები, რომელიც თქვენ ქონდათ, რასაც ჩვენებდა? როგორ არის იცით, დამოკიდებული არის თვითონ კომპანიაზე, თუ რა რაოდენობით და რამოცულობით მონაცემებს ამუშავებს. ზოგადად, როცა დამუშავების პროცესში ბევრი დასაქმებული პირი არის, მათ შორის კომპანიის მხრიდან ჩართული, თავისთავად გაზრდილი არის რისკი იმისა, რომ რაღაც კუთხით არასათანადო პროცესებს ქონდეს ადგილი. თქვენ აი საბანკო სექტორი გამოყავით და ამ მიმართულებითაც, ვინაიდან თითქმის ყველა მოქალაქე სარგებლობს გარკვეული საბანკო პროდუქტით, აქვს მინიმუმ ანგარიში გახსნილი და უშუალოდ ამ სფეროში მომუშავე კომპანიებს ყავთ ბევრი დასაქმებული პირი, ეს არის ერთ-ერთი სფერო, სადაც ყოველთვის არის მუდმივი რისკი იმისა, რომ რაღაც გადაცდომით დამუშავების ფაქტებს ქონდეს ადგილი. შესაბამისად, ამ კუთხითაც გარკვეული გადაცდომები იყო და ამჟამადაც სამსახური განიხილავს სხვადასხვა მიმართულებით გარკვეულ კონკრეტულ მომართვებზე ახდენს რეაგირებას. ყველაზე ხშირი შემთხვევა არის, როცა მსესხებლის შესახებ ინფორმაციის მიწოდება ხდება მესამე პირებისთვის. მესამე პირებში გულისხმობ ოჯახის წევრებს, ნათესავებს, მეზობლებს, იმ ადამიანებს, რომლებსაც არ უნდა ჰქონდეთ ამის შესახებ ინფორმაცია. სამწუხაროდ, ხშირად კომპანიები ვერიაზრებენ, რომ თუნდაც მხოლოდ იმ ინფორმაციის მიწოდება, რომ კონკრეტული პირი სარგებლობს სესხით, ესეც პერსონალური ინფორმაცია არის და დამატებით იმ დეტალების მიწოდება, თუ რა დავალიანება აქვს და ასე შემდეგ, არ არის აუცილებელი, რომ მხოლოდ ინფორმაცია, რომ პირს აქვს სესხი, ესეც თავისუფლი პერსონალური მონაცემია და დაუშვებელია ამ ინფორმაციის მესამე პირებისთვის მიწოდება. გარდა ამისა, ხშირია შემთხვევები, როდესაც უკავშირდებიან მესამე პირებს, თხოვენ დაკავშირებას კონკრეტულ მსესხებელთან და ბუნებრივია ამ ადამიანებს უჩნებათ კითხვები, თუ საიდან მოიპოვა მაგალითად კომპანია მათი საკონტაქტო მონაცემები და არის შემთხვევები, როცა სახელითაც კი მიმართავენ ამ პირებს. სამწუხაროდ, აქაც ხშირად არის დარღვევის შემთხვევები, ვინაიდან ერთის მხრივ მოქალაქეს აქვს უფლება კომპანიას დააზუსტებინოს და კითხოს, საიდან მოიპოვა მის შესახებ მონაცემები და სანაცვლოდ კომპანია არის უვალდებული, რომ პირს შესაბამისი პასუხი გასცეს და მკაფიოდ და ნათლად მიაწოდოს ეს ინფორმაცია. თუმცა კომპანიები სამწუხაროდ ამას არ ახდენენ და ხშირ შემთხვევაში რამდენი მომართვა გაქვთ ჯამურად დაფიქსირებული ამ მიმართულებაზე? ანუ მთელ სამუშაობას არ გთხოვთ აი ამ საფინანსო ამ მიმართულებით? მთლიანი მიმდინარე საქმეების დაახლოებით 25%-ამდე უკავია ფინანსურ სექტორში მონაცემების დამუშავების კანონიერების შესწავლას. მომართვიანობა საკმაოდ გაზრდილი არის ამ კუთხით და სწორედ ამიტომ ამჟამად ჩვენ ასევე ვმუშაობთ სახელმძღვანელოზე, რომელმაც მათ შორის უნდა გააერთიანოს ეს პრობლემური საკითხები და კომპანიებსაც მათ შორის უნდა შესთავაზოს ის გადაჭრის გზები და მეთოდები, რაც მათ რეალურად ამ საქმიანობაში მეტი კანონიერებისკენ მოუწოდებს და დაიცვის უფლებების დაცვისკენ მოუწოდებს. რეკომენდაციების ნაწილი თითოეულ თავს ახლავს ანგარიში და დარწმუნებული ვარ, რომ თუ კი იქნება საინტერესო ადამიანებისათვის ამ მიმართულებით უფრო მეტი ინფორმაცია მიღება სახელმძღვანელომდე, ამ ნაწილშიც შეძლებენ, რომ დაახლოებით მაინც გაარკვნენ, რა არის უფლება აქვთ, რა თქვათ საკითხებზე შეიძლება რომ მიმართონ სახელმწიფო ინსპექტორის აპარატს. მადლობა თქვენისთვის, რომ იყავით ჩვენთან და პარლამენტში, როგორც გითხარით, მთელი ანგარიშის განხილვა გაიმართება. ეს მხოლოდ ერთი მიმართულება არის, საკმაოდ ვრცელი, თითქმის 250 გვერდიანი დოკუმენტი არის და ზუსტად 2020 წლის იმ გამოწვევებს ეხება, რომლის დროსაც პერსონალური ინფორმაციები თითქოს ერთის უკანა პლანზე გადავიდა, იმიტომ რომ ორი კონტაქტის და ურთიერთობის ალტერნატიული წყაროების მოძიება იყო უშუალო კონტაქტისა, მაგრამ ამ შემთხვევაში უსაფრთხოა, რომ სწორედ ყველაზე მნიშვნელოვანი და პირველ ადგილზე გადმოსატანი საკითხი. მადლობა თქვენისთვის. დიდი მადლობა. არჩილ ჯავალიძე, სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის კერძო სექტორის ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე, ვსტუმრობდა საქმიანდილას ეთერში.